შეხედეთ, კარგად დააკვირდით და მიხვდება ის, ვისაც ვეუბნები. ეს არის მშვილდისარი, ქართული ჯიღა. მართალი ვთქვი, ხო? ჯიღა. ნახეთ რა ლამაზია, თურმე ეს უნდა მაგრად დაიჭირო, 3 თითი უნდა გამოწიო, ბოლომდე უნდა მოიყვანო ის არის, ეს და ხელი უნდა გაუშვა. გაუშვა? მეც ვეღარ ვშვებ. კუპიდონის ის არის. აპა! დედასასწაული. მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ეხლა მე ვიმყოფებით წითელ სოფელში და სასწაული უნდა გაჩვენოთ. ერთი შეხედვით, კარალიოკი არის აბსოლუტურად განსხვავებული ჯიში, შეხედეთ, აი ამას შეხედეთ. ჟეპინის ჯიში, რომელსაც აქვს მარწყვის გემო. აი როგორ გაგაგებინოთ ეხლა, აი შევჭამე და გაოცებული ვარ. აქვს კარალიოკის გემო, თან მარწყვის გემო და აი გაგაცანით ახალი ამბავი. გია, შენს ფეხსაცმელზე შევნიშნე ერთი უცნაური დეტალი, აი ეს დეტალი და მაინტერესებს, რატომ გაქვს ფეხსაცმელზე. ჯერ ერთი ვარ უჟმურად, მერე მეორე, რას მიჭვიტინებთ? ეს ფეხსაცმელი არის ძალიან სასწაული. არ აქვს მარჯვენა და მარცხენა. ვერ გავიგერთი წუთით როგორ? მარჯვენა და მარცხენა არ აქვს, თანამედროვე კალოშია. აი ეს დაუტოვე იმიტომ დაუტოვე, რომ მარჯვენა და მარცხენა მიეჩვია და რო გავარჩიო. გაიგეთ? ვალიდული ხوار გინდა ერთი ენის ქვეშ. არ მინდა, რატო რა შემატყვე? რაღაც ძალიან აგრესიულად იქნებ ფეხებს. რა ვარ მე აგრესიული. აიმე, ალპაკები, ბიდა ოლი. მიდი, მიიხედე გეღვეწები. მოდი ჩემთან. აიმე, რა ლამაზები არის. უკნიდან არ დაუდგე. აიმე, რა ლამაზები არის. შავია გოგო, თეთრია ბიჭი. ეხლა ლაპარაკობს. მომიყვა. აიმე, მოდი. ნერვიულობს ხო? იცავს გოგოს. იცავს. არ მინდა გოგო, მოდი ჩემთან, ჩაჩურჩულა, ყურში ჩაშურჩულა რაღაცა. აიმე, მოდი. უიმე, ნახე. აიმე, ფეხი ამიქნია. No. მოდი. ის გოგო ცოტა ეშმაკია, ნახე. ვაიმე, რა ლამაზია მინდა. კარგი, წავედი, არ ინერვიულო. წავედი. აი ჩემო მეგობრებო, დააკვირდით რა არის, ეს არის ტყემალი. ჩემმა მეგობრებმა მაჩუქა ძალიან ლამაზი მედალიონი და იყო სულ შავი. ეხლა ცოტა ვინანერო თავიდან არ გაჩვენეთ, მაგრამ არაუშავს ამ ვიდეოს ჩემი მეგობრისთვის ვწერდი, მაგრამ ეხლა გადავწყვიტე დავთო. აი ნახეთ რას ვაკეთებთ. იყო სულ შავი, საშინლად შავი და აი ეს პირველად კი არ გამიკეთებია და ესე თამამად იმიტომ გავხსენი, აი რა ფერი მიიღო. აი ეს არის ძველი იტალიური მედალიონი თავისი წარწერა. თუ ვიდეს მოგიგდეთ ვერცხლის, ოქროს, ბრინჯაოს,
სპილენძის გათეთრება, ანუ გამოფერადება. აი ესე ტყემალს დაასხობ, მთელი ღამე გააჩერეთ და მიიღებთ ლამას თევზს. ვერ გავასწორე ფოკუსი. აი ტოტები ჩავაწყვე. წყალში უნდა დავაფესვიანო, ეს არის როზმარინი. და რო დაფესვიანდება, მერე დაურიგებ ადამიანებს, რომ თვითონაც გაახარონ. აი შეხედეთ, ეს არის სატაცური, ხო იცით რაც არის. აი ის უნდა გადამეყარა, იმიტომ რომ ალაგ-ალაგ გაფუჭებული იყო. და მე გამოვარჩიე ჯანსაღები, ხახვი, სტაფილო, ნიორი, სატაცური, ბულგარული წიწაკა ერთად მოვთუშე კარაქში, ბოლომდე არ მოვთუშე, ოღონდ, აი ესეთი ხრაშუნა რო იყოს და აი გემრიელესი, რა თქმა უნდა, მარილი და აი ახლა ზემოდან მოვაყრი აი ამას. ცოტა როზმარინს. მიყვარხარ.